მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია საბავშვო საინფორმაციო შემეცნებითი გადაცემა მიკროფონი. დღევანდელი გადაცემისთვის ჩვენ პატარა ჟურნალისტებმა კვლავ ბევრი საინტერესო თემა მოგიმზადეთ. ჩვენი ქალაქის ღირსშესანიშნაობებზე მიკროფონი ჟურნალისტი ანი გოცაძე ისაუბრებს. ის დღეს თელავის ერთ-ერთ ციხის ისტორიას მოგიყვებათ. მოუსმინოთ ანას. დღეს მე მინდა ვახვახი შვილების ციხის შესახებ მოგიყვეთ. ბატონის ციხის აღმოსავლეთით ხევგაღმა მდებარეობს ციხის ნაგრევები, რომელსაც ძველ მეპატრონეთა სახელს ვახვახი შვილების ციხე იხსენიებენ. ციხის ალაყაფის კარის თავზე მოთავსებული ყოფილა ცელი წარწერიანი ქვა, რომელიც ახლა დაკარგულია. ამ წარწერაში ერთგან იკითხებოდა, რომ ბაზიერ თუხუცელს ზა ვახვახი შვილს ძმასთან ერთად ესხუდე თავის სავანე დავგია 1743 წელს. ციხის გალავანში ჩართული იყო 6 კოშკი. შემორჩენილი კოშკებიდან 4 კუთხეებშია გალაგებული. მეხუთე კი აღმოსავლეთის ვიწრო კედლის შუაში დგას. ჩრდილოეთი გალავნის შუაში მდგარი კოშკი სულ აღარ არის. ცილინდრული კოშკის პირველი სართული ამოვსებულია. მეორე სართულზე ასვლა კი შეიძლება მხოლოდ ეზოდან, ქვის კიბით, რომელიც გალავანს ჩრდილოეთიდან მიჰყვება. მეორე სართულის კლდეებში ქვედა რიგზე 4 საზარბაზნე და 5 მიშეწყვილებული სათოფურია გალაგებული. ციხის ალაყაფის კარი აღარ ჩანს, მაგრამ ძველი გეგმის მიხედვით ირკვევა, რომ იგი მოთავსებული ყოფილა დასავლეთით. იქვე იწყება დაღმართი, საიდანაც ერთი გზა ჩრდილოეთით ჩადიოდა. მეორე გზა კი ფერდობს მიუყვებოდა და სხვა მცირე ხარისხოვან გზებს უერთდებოდა. ჩრდილო კედლის დასავლეთის მონაკვეთში მოთავსებულია სათადარიგო გასასვლელი. ციხის კედლები საკმაოდ მაღალია და ორ იარუსადაა გაყოფილი. ზედა იარუსზე მებრძოლთა ჩამოსადგომი ხის ბაქანი იყო მოწყობილი. იქვე განლაგებული სათოფურებიდან ხდებოდა სიმაგრის დაცვა. მას შემდეგ, რაც ციხემ თავისი ფუნქცია დაკარგა, კოშკების საცხოვრებლად გადაუკეთებიათ. ხოლო ეზოში მდგარი სხვადასხვა დანიშნულებების მრავალი ნაგებობა დაუნგრევეთ და ახალი დაუდგავთ. ზოგიერთი კოშკი ისე გადაკეთებული, რომ თავდაპირველი სახის წარმოდგენა უკვე შეუძლებელია.